საგარეო საქმეთა სამინისტროში ორშაბათის ტრადიციული ბრიფინგი გაიმართა. სამინისტროს სპიკერმა ჟურნალისტებთან შეხვედრაზე კიდევ ერთხელ აღნიშნა ის მაღალი დონის საერთაშორისო მხარდაჭერა, რაც საქართველო მიიღო რუსეთის ფედერაციასა და საოკუპაციო რეჟიმებს შორის გაფორმებულ ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებებთან დაკავშირებით. მინდა კიდე რამოდენიმე სიტყვით შევეხო, ეს თემა ყოველთვის იქნება დღესდღეობის დღის წესრიგში და მომავალშიც, იმიტომ რომ მომავალი ვიზიტებიც ამის მატარებელი იქნება. ჩვენ ისევ საუბრობთ იმ ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულების ხელმოწერას მოსკოვსა და ოკუპირებული რეჟიმებს შორის და იმ გამოხმაურებებზე, რომელიც ჩვენი მხარდაჭერის კუთხით გაკეთა სხვადასხვა ქვეყნებზე. ამჯერად გეტყვით, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის წევრებმა ერთი არის მაილ კოსტრუპ იენსენი და მეორე ბორის ცილევიჩმა გააკეთეს განცხადება ჩვენი მხარდასაჭერი. მე უბრალოდ წაგიკითხავ რუსეთსა და აფხაზეთს თვითგამოცხადებულ რესპუბლიკას შორის ხელმოწერილი ანალოგიური ხელშეკრულების მსგავსად ეს ხელშეკრულებაც წარმოადგენს საერთაშორისო სამართლის დარღვევას და რუსეთის ფედერაციის მხრიდან საქართველოს სამხრეთ ოსეთის რეგიონის ცოცხალი ანექსიის მაგალითს, რაც ადამიანთა შორის ურთიერთობების გამტკიცების ნაცვლად კიდევ უფრო აღრმავებს მათ შორის გათიშულებას. ამგვარი ქმედება მხოლოდ დაგმობას იმსახურებს, ნათქვამია მათ მიერ განცხადებაში.